გამარჯობათ, მოგესალმებით პატრიციმულო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა თავისუფალი სივრცე, მე კახატოლიაშვილი ვარ და დღევანდელი ჩვენი გადაცემა სკოლამდელ აღზრდის დაწესებულებებს ეძღვნება, ანუ საბავშვო ბაღებს, რომლებიც ფუნქციონირებს გორის მუნიციპალიტეტში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და თვითონ მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტული მიმართულებაა სკოლამდელი აღზრდა. მოგესალმებით, ეს არის უშუალოდ მუნიციპალიტეტის და მერიის პრეროგატივა, სკოლები ცენტრალურ სამინისტროს, ცენტრალურ ხელისუფლებას ექვემდებარება, ხოლო სკოლები უშუალოდ ბაღებში უშუალოდ მუნიციპალიტეტი ზრუნავს და კვების საკითხი, ინფრასტრუქტურის საკითხი, აღზრდის საკითხი, რა თქმა უნდა, თითოეული მშობლისთვის და ჩვენს მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ზუსტად ამ თემებთან დაკავშირებით ჩვენ დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ აიპ გორის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდის სააგენტოს ხელმძღვანელი ქალბატონი ლიანა კოზიაშვილი და მოგესალმებით ქალბატონი ლიანა, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და ასევე ჩვენი სტუმარია დღევანდელი ეთერისა ქალბატონი ეკა სუხიშვილი გორის მერის მოადგილე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე როგორც თქვი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მნიშვნელოვანი მიმართულება, პრიორიტეტი საერთოდ მუნიციპალიტეტის ფუნქციონირებისა და ყველა მშობელს აინტერესებს საერთოდ რა მდგომარეობა საბავშვო ბაღებში, როგორ ხდება კვების საკითხი, როგორ ხდება ინფრასტრუქტურული საკითხების გადაჭრა, ანუ ჩვენი პატარა ბავშვები რა მდგომარეობაში არიან საბავშვო ბაღებში და როგორ ზრუნავს მათზე მუნიციპალიტეტი. პირველ რიგში ქალბატონ ლიანა, თქვენთან მინდა კითხოთ, აი რა მდგომარეობა საბავშვო ბაღებში, ჩვენ ვიცით რომ ბევრი საუბარების მიდის რომ საბავშვო ბაღები გჭირდება, იქ გადავსებულია საბავშვო ბაღები, რა სიახლე ამ ხრივ ჩვენს მუნიციპალიტეტში, როგორც ქალაქში, ასევე რაიონში. მოგახსენებთ, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს უკვე 62 საბავშვო ბაღი. მანამდე სასწავლო წელი დავამთავრეთ ამ ზაფხულს 58 საბავშვო ბაღით, სადაც 59 საბავშვო ბაღი ჰქონდა, მაგრამ ერთი ბაღი არ ფუნქციონირებდა იმის გამო, რომ შენობა იყო ავარიული. წელს უკვე ახალი სასწავლო წლისთვის ჩვენ მუნიციპალიტეტის გვერდში დგომი და დიდი დახმარებით შევძელით ის, რომ გავხსენით 3 ახალი საბავშვო ბაღი. იმ სოფლებში, სამ სოფელში ძალიან დიდი ხნის მანძილზე რომ ელოდებოდნენ უკვე 2010 წლეულია, რაც საბავშვო ბაღი არ ფუნქციონირებდა ამ სოფლებში. ეს სოფლებია ქვემო ხვითი, ფხვენისი და ტინის ხიდი. და ამ სოფლებში არ იყო საბავშვო ბაღები და ძალიან დიდი სურვილი იყო როგორც ბავშვების, ასევე მშობლების, რა თქმა უნდა, და შევძელით რომ გავხსენით ჩვენ საბავშვო ბაღები 2-2 ჯგუფიანი თითოეულ საბავშვო ბაღში. ასევე შევძელით ის, რომ ზერტის საბავშვო ბაღი, რომელიც წელიწად ნახევარი უკვე აღარ ფუნქციონირებდა, ის ბაღიც გავხსენით ალტერნატიულ ფარჩი. ანუ ვიქირავეთ ისეთი შენობა, სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივი შენობა ვიქირავეთ იმის კვალობაზე, რომ ეს არის საკუთარი სახლი, კერძო სახლია და რომელიც ყველა პირობაა, რომ ბავშვა მიიღოს. თითქმის ყველა პირობაა შექმნილი, რომ ბავშვები იყვნენ ძალიან კარგ პირობებში, კარგად იყვნენ. აი ეს 4 საბავშვო ბაღი გავხსენით წელს. ძალიან მინდა ჩაგიკითხოთ. ტინის ხიჩი და ეს ბავშვები ხლა თუ არ იყო ადრე საბავშვო ბაღი, ქალაქის სკოლაში დადიოდნენ. ქალაქის ბაღებში დადიოდნენ ტინის ხიდელი ბავშვები. და მესამე ქვემო ხვითი და ფხვენისი. ფხვენისი, რომელიც ქალაქიდან მოცილებულია და ეს ბავშვები სად მშობლებს არ დაყავდათ ეს ბავშვები? ეს ბავშვები უმრავლესობა არ სად არ დაყავდათ და სახლში იყვნენ. და ეს შენობები იყო ფიზიკურად და რეაბილიტაცია იყო საჭირო და ახლიდან შეიქმნა საბავშვო ბაღი ფაქტობრივად. დიახ, საქმე იმაშია, რომ ეს შენობები იყო ძველი შენობები, რომლებსაც წლების მანძილზე რამოდენიმეჯერ ჩაუტარდათ რემონტი გახსნისათვის, მაგრამ იყო სხვადასხვა პირობები ხელშემშრელი, რომ ვერ იხსნებოდა საბავშვო ბაღი. საბავშვო ბაღი მახსოვს მე, რა პრობლემები იყო? არა მარტო, საბოლოოდ გაიხსნა საბავშვო ბაღი. დიახ, საქმე ის იყო, რომ რამოდენიმე 2-3 წლის წინაც უნდა გახსნილიყო, მაგრამ გათბობა არ ქონდათ და მშობლებმა არჩიეს, რომ მოდით და ყველაფერი პირობები შევქმნათ და ისე გავხსნათ და გათბობის გარშე და აი ახლა უკვე ყველანაირი პირობაა შექმნილი, რომ ბავშვები აჩვენეს ფხვენისის საბავშვო ბაღი. დიახ, ასევე ფხვენისის და იქ ახალი ინვენტარი და თავიდან ბოლომდე ახლიდან აღიქმება საბავშვო ბაღი. ახალ ბაღებში აბსოლუტურად ყველაფერი ახალი შევიტანეთ. ახალია ყველაფერი. და პერსონალი უშუალოდ ვინც ზრდელები ისინი ადგილობრივები იქნება. ადგილობრივები არიან პერსონალი, დიახ, ამავე სოფლიდან შეირჩა ჩვენი მომსახურე პერსონალი, აღმზრდელებიც და მათ შორის ყველა. ძალიან კარგი. ასევე თქვენ ახსენეთ ქვახრელი საბავშვო ბაღი, აქ რა ხდება? ქვახრელი პრობლემატური სოფელია, წყლის პრობლემაც იყო რამდენი ხარ, როგორც იქნა გადაიჭრა ქვახრელში ეს პრობლემა და ეხლა პირიქით ხალხს
მაღალი წნევა აწუხებს სასმელი წყლისა და ასევე იყო საბავშვო ბაღის პრობლემა. დიახ, ქვახვრელის საბავშვო ბაღში მართლაც დიდი პრობლემა იყო. ჯერ წლების წინ იყო პრობლემა, რომ ის საბავშვო ბაღი, რომელიც ადრე ფუნქციონირებდა, ავარიული შენობა იყო. აქედან ორი წლის წინ გამოიყვანეს საბავშვო ბაღები, ბავშვები და საბავშვო ბაღის ბავშვები და გადაიყვანეს ალტერნატიულ ნაქირავე პარკში, მაგრამ ის პარკიც ვერანაირად ვერ პასუხობს მოთხოვნებს. დიახ, კერძო სახლი ამარა, ისეთი არ არის, რომ ბავშვები დაგმაყოფილდნენ ნორმალურად. ამიტომ შეირჩა, ჩვენ მაგაზეც ვფიქრობდით, რომ რა შეიძლება გავაკეთოთ. აშენება მთლად ეს ვერ მოვიდა საქმე საქმეზე, რომ ავაშენოთ, მაგრამ მოიძებნა სოფელში ფართი და ეს არის ადმინისტრაციული შენობა, სადაც ფუნქციონირებდა მუნიციპალური ფართია და არაჩვეულებრივი მყარი შენობა არის იმისათვის, რომ საბავშვო ბაღი გაგვეკეთებინა. მართლაც გაკეთდა პროექტი და მიმდინარეობს ახლა რეკონსტრუქცია ამ შენობისა, გადაკეთება საბავშვო ბაღად და არაჩვეულებრივი ბაღი კეთდება. ცოტა მიემატა კიდევაც ფართი გაიზარდა, საკმარისი რაოდენობა იქ საკუჭინაო იყო გასაკეთებელი, იქ ეციტუთ ყველაფერი, სველი წერტილები და მოდი მივყვეთ ახლა ბაღების საჭიროებრივ საკითხებს და მე მინდა კვებაზე კითხოთ. აი ჩვენს მშობლებს რო უთხრათ, როგორ ხდება კვებით უზრუნველყოფა ბავშვებისა და რამდენად ხარისხიანი და საღი პროდუქტი შედის, რა ფორმით შედის და როგორი ჯანსაღი კვება ბაღში. აი რა პრინციპით და რა ხდება კვებასთან მიმართებაში? დავიწყებ იქიდან, რომ გასულ წლებში ძალიან დაბალი იყო კვების ხარჯი თითოეულ ბავშვზე. თუნდაც შარშან ამ დროს მაგალითად ლარი და 70 ჯდებოდა ერთი ბავშვის კვება დღეში. დღეის მდგომარეობით უკვე შარშან იანვრის თვიდან უკვე დაიწყო ახალი კვება, ახალი მენიუთი 2018 წლიდან. დიახ, იანვრიდან დაიწყო ახალი კვება და ეს არის დღეში ერთი ბავშვი ჯდება 2 ლარი და 70 თეთრი. მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივი კვება, არაჩვეულებრივი მენიუ გვაქვს, რომელიც შექმნილია სპეციალისტების მიერ და გათვლილია კალორიები და ვიტამინები, თუ არის რამდენი კალორია საჭირო, რა ვიტამინებია, რა ელემენტებია საჭირო სრული ზრდისა და განვითარებისთვის ჩვენი ბავშვებისა. აი ყველაფერს მოიცავს ეს მენიუ და ეს მეცნიერების მინერალებს დამუშავებული სპეციალისტების მენიუ, რა უნდა მიიღოს ბავშვმა ყოველდღიურად მისი განვითარებისთვის? კი ბატონო, ყველაფერი აბსოლუტურად არის გათვლილი და გათვლილი არის 10 დღიანი მენიუ. აი 10 დღის განმავლობაში რა უნდა მიიღოს ბავშვმა, აბსოლუტურად გაწერილია ყველაფერი და ეს ხორციელდება ყოველდღიურად აბსოლუტურად. ჩვენ ტენდერებს ვაცხადებთ იმისათვის, რომ პროდუქტი შემოიტანოს მომწოდებელმა და საუკეთესო სურსაც რო ყიდულობ, ტენდერს გამოაცხადებთ და შესაბამისად ფირმები შემოდიან ტენდერში და უზრუნველყოფას ახდენენ საბავშვო ბაღებისა პროდუქტით. მაგრამ აი ვინ აკონტროლებს რამდენად ხარისხიანი პროდუქციის შესყიდვა ხდება ყოველდღიურად და ბავშვებთან რომ მიდის ჯანსაღი კვება? დიახ, მოგახსენებთ. ტენდერში გამარჯვებული ორგანიზაცია ვალდებულია, ჩვენ ხელშეკრულებას როცა ვუდებთ ასეთ ორგანიზაციას, იქ ვწერთ, რომ აუცილებლად უნდა იყოს ჯანსაღი პროდუქტი, აუცილებლად უნდა იყოს ახალი და მისაღები. სატენდერო პირობებშია ჩადებული, მაგრამ აი სატენდერო პირობებშია ჩადებული. და სატენდერო პირობებში ჩადებული, რაც უნდა მოგვიტანონ, ეს ხდება მაგალითად კვირაში ერთხელ მოწოდება. სადაც მიაქვთ ბაღებში თითოეული იქ მნეები იღებენ აი ამ პროდუქტს, ისინი ვალდებულები არიან შეამოწმონ თითოეული პროდუქტი რა ნაირი შევიდა, ვარგისიანობა, ვადიანია, ახალია, მაგალითად ხორცი, თევზი, ძალიან მრავალფეროვანი გვაქვს. თუ არ მოეწონათ და რაღაცა დაინახეს, რომ იქ ის არ არის, რაც უნდა იყოს, აუცილებლად ეუბნებიან მომწოდებელს, რომ ამას არ მივიღებ და ანუ ამის უფლება აქვს, რომ უარი თქოს ამ მიღებულს. რა თქმა უნდა, მომწოდებელი ვალდებულია 24 საათში შეცვალოს და მოიტანოს ახალი. მათ შორის ხორცი და როგორი სახის ხორცი შედის საბავშვო ბაღებში? დარბილებული? არა, ცოცხალი ხორცი შედის, დარბილებული. კი ბატონო, ასევე გვაქვს ქათმის ხორცი, მთლიანი ქათამი შედის და ასევე გვაქვს ქათმის ფილე. თევზის პროდუქტი არის? გვაქვს ასევე თევზის პროდუქტი. დიახ. დიახ, ძალიან კარგი.
ანაგაში გამის ყოველდღიური კონტროლი ხდება და მნე შეუძლია არ მიიღოს ის პროდუქტი და ის მომწოდებას უკან გაატანოს თუ რაღაც შეჩუშება. ასეთი შემთხვევები გქონდა რომ თქვათ არისო ისეთი რაც უნდა ყოფილიყო უარი უთხრეს წაიღეს და უსიტყვოდ მოიტანეს სხვა. გავგონე უშუალოდ აი მომზადება საკვებისა და ჰიგიენის დაცვა საბავშვო ბაღებში როგორ ხდება და ამას აკონტროლებს თუ არა თქვენი სააგენტო ყოველდღიურად. დიახ. საკვების მომზადება ხდება ყველგან საბავშვო ბაღებში, გვაქვს სამზარეულოები, მზარეული ყავს, მზარეულის თანაშემწე ყავს და ისე რომ მიეწოდოს ბავშვებს შეუფერხებლად საკვები, ყველანაირი პირობაა შექმნილი ამისათვის. იმისათვის რომ სუფთად და ყველანაირი ჰიგიენის დაცვით მომზადდეს პროდუქტი, ჩვენ ყოველთვის სისტემატურად ვაკონტროლებთ. მათაც იციან ეს ყველაფერი, გადამზადებულებიც არიან, მინდა გითხრათ, ჩვენ მზარეულებიც გადავამზადებთ, მზარეულის თანაშემწეები ჯერ არ გადაგვიმზადებია, ზოგს ახლები დაუნიშნეთ ახლა, მომავალ წელს უკვე იმათ გადამზადებასაც ვაპირებთ, მედდებიც გადამზადდნენ, ისე რომ იდეალური სისუფთავე არის. და ეს ყოველდღიურად ამის კონტროლი ხდება და თქვენს მიერ? მე ვერ გეტყვით რომ ყოველდღე ვაკონტროლებ 62 ბაღს, მაგრამ ჩვენ მივდივართ სისტემატურად სხვადასხვა ბაღებში, ისე რომ ჩვენ ბაღის თანამშრომლებმა არ იციან რომელ ბაღში მივდივართ, ვის რა დროს დავადგენთ თავზე. დიახ, მაგრამ ძალიან კარგი სიტუაციაა. მე იმას გულისხმობ, რომ ახლა ბევრი საბავშვო ბაღი გორიდან მოცილებულია და შეიძლება არ იფიქრონ რომ ის რაღაც კონტროლის არ ახორციელებს ვიდმე. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ორი მანქანა გვემსახურება და ჩვენი მანქანები, როგორც ყვანან ჰიგიენის სპეციალისტები, კვების სპეციალისტები, მეთოდისტები, ფსიქოლოგები და აი ამ ჩვენი მანქანით ვაგზავნით სხვადასხვა მიმართულებით, რომ წავიდნენ და იმ მიმართულებით რამოდენიმე ბაღში შევიდნენ, შეამოწმონ. დიდი მადლობა. ქალბატონი, ჩვენ ისე დაუბრუნდებით უშუალოდ დღევანდელ დღეს რა მდგომარეობაა საბავშვო ბაღებში და ქალბატონ ეკა თქვენთანმა კითხვით გადმო ვიდე ათელია რომ ბერსოფში არ არის საბავშვო ბაღი. ასევე ქალაქის საბავშვო ბაღებიც გადავსებულია და ჯგუფების რაოდენობაც ჯგუფებშიც ბევრი ბავშვია. აი რა იგეგმებ, რას გეგმავს მუნიციპალიტეტი მომავალ წლებში, ან მომავალ წელს თუნდაც რომ ეს პრობლემა, რასაც ქვია ბაღების სიმცირე, ნაწილობრივ ან არ ქონდა რომელიმე სოფელში ეს როგორ დაიჭრას და ამ მხრივ თუ არის დაგეგმილი მომავალ წლის ბიუჯეტში რამე პრაქტიკული სამუშაოები, რომ ყველგან იყოს საბავშვო ბაღი და მშობლებს შეეძლოთ ყველგან მიყვანა თავის ბავშვებს. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩემ საზოგადოებას და მინდა რომ ხალინდელი დღე მიულოცოს ყველას გორიჯრობა გორელებისთვის წმინდა გიორგის დღესასწაული და ვუსურვო ყველაფერი კარგი და ნათელი. ეხლა რაც შეეხება ბაღებთან დაკავშირებით, ზოგადად არასდროს არ იქნება ის პერიოდი, რომ ბაღი იყოს საკვარისი და რატომ? შობადობა უნდა გაიზარდოს, ბავშვები, ოჯახები უნდა გამრავლდნენ და რაც შეიძლება მეტი ბავშვი უნდა დაიბადოს. აქედან გამომდინარე, მუდმივად არის იმის დეფიციტი, რომ ბაღის ნაკლებობა. ხა რაც შეეხება ჩვენ რას გეგმავთ მომავალი წლისთვის 2019 წლისთვის. 2019 წელი, რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესი იქნება ვიდრე 2018 ჩვენი პატარებისთვის. რამე თუ ჯერ ერთი ის რომ 2019 წელში სოფელში ორი ახალი სტანდარტებით გვექნება ბაღი. ანუ რომელ სოფლებზე საუბარია? ეს მეჯვრისხევშია, ერთი მეჯვრისხევში იქნება, რომელიც ჯერჯერობით ალტერნატიული ფარჩია შესული, იმიტომ რომ შენობა ავარიული იყო და მეორე ქალბატონულია, მეორე სოფელი მეღრეკიში იქნება საკმაოდ სტანდარტული. ახალი ბაღების აშენება დაგეგმილი 2019 წელს. უკვე ანუ საძირკვლიდან რუაშენდეს ახალი საძირკვლიდან რუაშენდება ავეჯით დამთავრებული საკმაოდ რაოდენობის ჯგუფებზე გათვლილი 4-6 ჯგუფზე გათვლილი ახალი სტანდარტები საკმაოდ დიდი სოფელია და 6 ჯგუფი ამ ეტაპზე 4 ჯგუფი ქონდა 6 ჯგუფში 200-ზე მეტი იქნება გათვლილი 180 ბავშვი საკმაოდ ნორმალურია ამ სოფელში ამ ეტაპზე სკოლის პრობლემაც არის და სკოლაც იქნება სკოლაც უკვე გეგმაში ის და დაანონსდა კიდევაც რომ 2019 წელში სკოლის მშენებლობაც დაიწყება, რომელიც 2020 წელში დამთავრდება. ისიც საძირკვლიდან ახალი სკოლა აშენდება. ისიც აბსოლუტურად საძირკვლიდან ახალი სკოლა აშენდება. ეს რაც შეეხება ბაღებს.
ქალაქში რა შეეხება, რა სიტუაცია გვაქვს. ქალაქში მე არაერთხელ დავაანონსე და არაერთხელ გადაცემაში ვთქვი, მარტო თქვენთან არა სხვაგან სადაც კი მიმიწვიეს, რომ ჩვენ ქალაქში გვაქვს უფრო რთული სიტუაცია ვიდრე სოფელში. სოფელში როგორც ასეთი გადავსებული ჯგუფები არ გვაქვს. თუ არ ჩავთვლით ალტერნატიულ ფართებს მეჯვრისხევში და ზერტში, იმიტომ რომ იქ მაინც არასტანდარტული შენობებია, არ არის ბაღის სტანდარტი და აქედან გამომდინარე ბავშვების რაოდენობა კი არ არის ბევრი, უბრალოდ ოთახის ის სტანდარტი არ არის, რაც აუცილებლად უნდა ჰქონდეთ ბავშვებს. სოფელში ეს პრობლემა არ გვაქვს. ქალაქში გვაქვს ცოტა რთული სიტუაცია, იმიტომ რომ ქალაქში თქვენ იცით, რომ 4 ბაღი დევნილებს გადაეცათ 2008 წელში. პირველ საბავშვო ბაღში ნახევარი ფართი დაკავებული აქვთ, ასევე 2008 წელში ჩასახლებულ მოსახლეობას სოციალურად დაუცველ ადამიანებს. 4 ბაღი არის ალტერნატიულ ფართში და ფაქტიურად გამოდის, რომ ქალაქში ჩვენ არა 4 ბაღი, არამედ 7 ბაღი, სულ ცოტა 6 ბაღი მაინც გვჭირდება, 6-7 ბაღი. ანუ 4 ეს ბაღი რო დაკმაყოფილდეს, რომელიც ალტერნატიულ ფართშია და დანარჩენი ის სტანდარტი რო დავიცვათ, რომელიც სამომავლოდ 2020 წლისთვის აუცილებლად უკვე შევა ძალაში, ანუ ეს არის 15 ბავშვი შერეულ ჯგუფში, 25 ბავშვი ბაგაში და 30 ბავშვი უკვე 3 წლიდან და ზემო. დღეს ხო რეალურად 30-ზე მეტი ბავშვია ჯგუფში. ჩვენ სხვა გზა არ გვქონდა, იძულებულები ვიყავით, რომ იყვიან ამაზე თვალი დაგვეხუჭა და დაახლოებით 35-40 ბავშვია ჯგუფში. თუმცა მე მინდა გითხრათ კარგი ამბავი, რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა დაუსრულებლად და აუღებელ ციხესიმაგრედ იქცა ეს სადგურის ბაღი, რომლის ტენდერიც სამჯერ ჩავარდა, ალბათ ძალიან მალე დაიწყება უკვე ამ სადგურის ბაღის ახალი ტენდერი გამოცხადდება და იმედია ვიღაცა ეს უკვე ინფრასტრუქტურული მდგომარეობა ჯობია ისე იმ სამსახურებს კითხოთ, რომლებიც უფრო დეტალურად რაც მოგიყვებიან ამ ყველაფერზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სადგურის ბაღის მშენებლობა დაიწყება და სადგურს ბაღი ეს 2019 წელს, კი, 2019 წელს. 2019 წელს უბრალოდ ჯერ არ არის დამტკიცებული, თუმცა სურვილია და იგეგმება, რომ კომბინატში აშენდეს ერთი ახალი ბაღი. იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ 480 ოჯახს იქ გადაეცათ და ახალი გაიზარდა კომბინატის მოსახლეობა. ძალიან გაიზარდა კომბინატის მოსახლეობა, თავისთავად ბავშვების რაოდენობაც, რაც შეუძლებელს ხდის კომბინატში ბაღებში მათ რიცხობრიობას. ამიტომ 2019 წლისთვის ეს ჩანაფიქრია. ეს დამტკიცებულია თუ ჩანაფიქრია? ჯერ დამტკიცებული არ არის, ჯერ ჩანაფიქრია, თუმცა ეს აუცილებლად მუშაობა მიდის ამაზე და აუცილებლად ეს განხორციელდება. რაც შეეხება იმას, რომ რა შეიძლება ეშველოს დაუშვათ ქალაქში ბაღებს, მეოთხე საბავშვო ბაღში, იქ სადაც ჩვენ საშუალება გვქონდა ოთახის, გამონთავისუფლდა ოთახი, დევნილები ცხოვრობდნენ და იქ გავაკეთეთ ჩვენ დამატებითი ჯგუფი და ამან ძალიან შვება გააკეთა ამ ბაღისთვის, იმიტომ რომ იქაც ძალიან მძიმე სიტუაცია იყო. რამდენიმე ბაღია, სადაც ძალიან გადატვირთულია და ვფიქრობთ, რომ 2019 წლის ბიუჯეტში უკვე გათვალისწინებულია, რომ იქ სადაც მოთხოვნა იქნება, დავამატოთ ასისტენტები, რომლებიც შეეშველებიან, ანუ სტანდარტი აღარ იქნება დარღვეული, რაოდენობა შეიძლება ჯგუფში იყოს. ანუ აღსდელს დაემატება ასისტენტი, რომელიც მიეხმარება ყოველ 15 ბავშვზე იქნება ერთი აღმსდელი, რომელიც ფაქტიურად უკვე პრობლემას აღარ შექმნის ბავშვების რაოდენობა. ძალიან კარგი, იმიტომ ისე რომ ამ ეტაპზე აი ეს 40-45 არა, ძალიან რთულია ფაქტურად 40 ბავშვს ემსახურება 2 ადამიანი, ამიტომ ძალიან რთულია.
რომას ახალი წლიდან გეგმავთ? ეს უკვე იქნება გათვალისწინებული 2015 წლის ბიუჯეტში, იმიტომ რომ მინა გითხრათ, რომ მიუხედავად იმის, რომ ძალიან დიდი სურვილები გვქონდა, ბევრი რამე გვეკეთებინა, ეს იყო შეუძლებელი, რადგან ჩვენ დაგვხვდა ძველი ბიუჯეტი, რომლითაც ახალი სტანდარტებით ვიმუშავეთ. ანუ ძველი ბიუჯეტით ვიმუშავეთ ჩვენ ახალი კვების რაციონზე. გაურმაგდა კვების რაციონი, რამაც გამოიწვია ყველა იმ ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გაზრდა, ადამიანური რესურსის დამატება და ამიტომ მაქსიმალურად ეკონომიების ხარჯზე მოხდა ისე, რომ თავი გაგვეტანა ამ ბიუჯეტით წლის ბოლომდე. ღვთისწყალობით ეს ძალიან კარგად მოხერხდა. თუმცა 2019 წლიდან ეს ყველაფერი იქნება აბსოლუტურად გასწორებული, ძალიან კარგად დალაგებული და აქვე მინდა დავამატო ერთი რამ. მუდმივად იყო ის, რომ ჩემთვის ძალიან მიუღებელი იყო ის ხელფასები, რა ხელფასებიც ჰქონდათ იმ ყველაზე დაბალი ხელფასი ჰქონდა ამ ყველაზე დაბალი სკოლას ვერ შევა ყველაზე დაბალი ხელფასი ამ დროს ყველაზე დიდ საქმეს ემსახურებიან ისინი ემსახურებიან იმ თაობას რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და მინდა გითხრათ რომ იმ ასაკს ემსახურებიან, რომელშიც ჩადებული ყველაზე დიდი შრომა შემდგომში გვადგება. აი წელს უკვე 2019 წლის ბიუჯეტში მოახერხეთ ის, რომ რა თქმა უნდა უმნიშვნელოა, მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ძალიან ბევრია და ეს რაღაცა რა ეხლა რამდენი აქვს და რამდენი ეხება ახალი წელი? ეს შემთხვევაში 2019 წლიდან აბსოლუტურად სუყველას ყველა თანამშრომლებს შესაბამისად ერთ ბადეში მოექცევათ. ერთი სახელფასო ბადე იქნება და ყველას ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები მოემატებათ ხელფასი. არა, ზოგს მეტი ინტეგრირებულია. ანუ რა ხდება, იცით, როგორი მომენტია, ყველა ბაღში იყოს სხვადასხვა ხელფასი. იყო ანუ ჩვენ ყველაზე აიპებიც იყვნენ ცალცალკე ყველა ბაღი ყველა სტანდარტი ხელფასი ქონდა მაგრამ ეხლა ხო ერთი სტანდარტი როდესაც ერთ სააგენტოში ერთიანდებიან ყველა საბავშვო ბაღი მაგრამ ეხლა ხო წესით ყველა ბაღში ერთნაირი ხელფასი არა წელს არ იყო ერთნაირი ხელფასი იგივე ხელფასი იყო დატოვილი და 2019 აი საშუალოდ ვთქვა აღზრდელის ხელფასი მე როგორც ვთქვი იყო 200 ლარი თუ არ ვცდები და ეხლა რამდენი გახდება? 300 ლარი იყო აღმზრდელის ხელფასი, იყო 250 ლარიც იყო, სოფლებში ჰქონდათ 250 ლარი, იყო ბაღები, ნუ ქალაქშიც, ქალაქშიც სადაც 250 ლარი დარიცხვით სრულ დატვირთვაზე, იყო 300-350. ეხლა აბსოლუტურად სუყველას გაუხდება 400 ლარი. შესაბამისად მისი ნახევარი ექნება მეორე წლის აღმზრდელს და ნუ ძიძასაც შესაბამისად ნუ მოიმართება. ანუ ყველა კატეგორიას მომუშავე ადამიანებისა გაეზრდება ხელფასი საბავშვო ბაღებში ახალი წლიდან. კი. ძალიან კარგი. ქადონილიანი, ისა თქვენთან მინდა კითხვით გადმოვიდე, აცივდა უკვე და ზამთარიც მოგვადგა კარს. გათბობის საკითხი როგორ არის მოწესრიგებული საბავშვო ბაღებში? როგორც ქალაქში ასევე სოფლად იქნება კითხრათ. გათბობის სეზონისთვის ჩვენ ზაფხულიდანვე დავიწყეთ მზადება. გასულ წელს ჩვენ ნაწილობრივ ბრიკეტებით ვათბობდით. ანუ დაპრესდია ხუმელები იქ სადაც გაზი არ გვაქვს, გაზით გათბობა არ გვაქვს, ბრიკეტებით ვათბობდით, ანუ ხუმელები გვედგა. საკმაოდ ძვირი სიამოვნება იყო, მინდა გითხრათ, მაგრამ რადგანაც ჩვენ ცოტა ფულთან დაკავშირებით ესე იყო საქმე, რომ თლად ხელგაშლილი ვერ ვიქნებოდით, ამიტომ მე ჩავთვალე საჭიროთ, რომ შეშით უნდა მომემარაგებინა ჩვენი ბაღები იქ სადაც. შეშა უფრო იაფიჭდება. შეშა უფრო იაფიჭდება და თანაც მით უმეტეს უფრო ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტია. ისე რომ აბსოლუტურად ყველა ბაღი არის უზრუნველყოფილი გათბობით და მთელი ზამთარი კარგად იქნებია. სადაც ცენტრალურ გათბობა არის, იქ ხუმელებით ცბება თითოეული ჯგუფი, მაგრამ ჩვენ საბოლოო ჯამში ხლა ხუმელებზე უკვე ვეღარ ვიქნებით ხის განმავლობაში, მაგრამ თუ არის დაგეგმილი ის რომ აი ცენტრალური გათბობები გაკეთდეს მით უმეტეს რაიონის საბჭოში. რა თქმა უნდა, იქ სადაც გაზი იქნება სოფლებში, ეტაპობრივად გაკეთდება გაზით გათბობა. მაგრამ როგორც ვიცი, თითქმის მთელ რაიონში რამოდენიმე სოფელია გამონაკლისი, ასე ხოლმე. ეს არ არის არიან რამოდენიმე, მაგრამ ჩვენ ისეთი სოფლებიც გვაქვს ჯერჯერობით სამწუხაროდ, სადაც გაზიფიცირება არის, მაგრამ ჩვენ ბაღებში ჯერ არა გვაქვს გაკეთებული ეს გათბობა
غازيت اي كالاكشي رامدغوماريوبا غوك امخري كالاكشي ყველგან არის გათხობა ცენტრალური გათხობა გაქვს დიახ ერთადერთი ბაღი გვაქვს მეშვიდე საბავშვო ბაღი რომელიც ნაკირავე პარკში ფუნქციონირებს და იქ გვაქვს შეში თხუმელით გათხობა დიახ საგები ასე რომ ეს საკითხი მოწესრიგებულია და ბავშვებს ზამთარში სიცივეში არ გვეყოლება ძალიან კარგი ქალბატონ ლიანა ასევე ქალბატონ ეკამაც ისაუბრა ხელფასებზე რაც ძალიან სასიამოვნოა ყოველწლიურად ესეთი ზრდა რომ მოხდეს თუნდაც 10-20% ყოველთვის მისასალმებელია იმიტომ რომ დოლარის კურსიც მერბის ინფლაციაც არის და ეს ფიქრობით თუნ არის ლარსაც დაკარგული აქვს იმდენად არ არის ძლიერი მაგრამ აი ეს ხელფასზეც უნდა ისახებოდეს და მით უმეტეს აღზრდელისა და ბაღში მომუშავე ადამიანებსა რომელსაც ყველაზე მიზერული ხელფასები ჰქონდათ მინდა გითხრათ ამ წლების განმავლობაში. მაგრამ თვითონ ამ პერსონალის საკითხთან მიმართებაში მინდა გითხოთ, აი მათი მომზადება, გადამზადება, მათი კვალიფიკაცია, მათი პროგრამები, ანუ როგორ მიდის სასწავლო პროცესი სკოლამდელ აღზრდის დაწესებულებაში. ამ ხრივ რა სამუშაოს გასწევთ თქვენ და რა გაქვთ მომავალში დაგეგმილი ასე? დიახ, ნუ გახსენებთ. ჩვენ პერსონალთან დაკავშირებით, ზოგადად პერსონალს სისტემატურად ჭირდება გადამზადება. სიახლეები შემოდის ძალიან მრავალი და შესაბამისად გადამზადება აუცილებელია. წელს რაც კი შევძელით, ჩვენ ძირითადად გადავამზადეთ ჩვენი მედდები და მზარეულები. მზარეულებიც იმიტომ, რომ ახალი მედდები ყველა საბავშვო ბაღში მედდაც ყავს. დიახ, მედდები ყავს ყველა საბავშვო ბაღში, რამოდენიმე ბაღში ექიმი ყავს, ექიმის განათლებით, მაგრამ მედდა საკმარისია. კი ბატონო, გადამზადება გაუკეთეთ 200-250-მდე ადამიანს დაახლოებით სხვადასხვა სფეროში. ასევე დაგვეხმარნენ ჩვენ პოლონეთის საგარეო სამინისტროდან და ჩვენ გადაგვიმზადეს აღმზრდელები ინკლუზიური მიმართულებით. მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ბაღებში ყვანან ბავშვები, განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვები და მათთან მიდგომა განსაკუთრებულად არის საჭირო. და ამიტომ ყველა პედაგოგს მე ვთვლი, რომ გადამზადება უნდა გავატაროთ მომავალი წლიდან, რომ აი ასეთ ბავშვებთან არ გაუჭერდეთ ურთიერთობა და მათთვის განსაკუთრებულად აღზრდელებია გამოყოფილი თუ საერთო ჯგუფში არიან თუ როგორ? მინდა გითხრათ, რომ იქ სადაც უფრო რთულად აგვაქვს საქმე, იქ სადაც მეტი საჭიროება ამისი, ჩვენ ინდივიდუალური ასისტენტებიც ყავს დანიშნული. ჩვენ ყავს ასევე სპეცპედაგოგები დანიშნული. მაგრამ სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ სპეცპედაგოგებს იმ კვალიფიკაციისას რომლებიც გვჭირდება, ნაკლებად ვპოულობთ. ნაკლებად არის. ესეთი ძალიან ცოტა. არის სამი სპეციალისტი ცენტრებშია დაკავებული, სადაც ანაზღაურებას გაცილებით მეტი იქნება. სწორედ მაგიტომ მე უფრო გამოსავალს იმაში ვპოულობ, რომ ინდივიდუალურად დაუნიშნო ასისტენტი თვითოულ ასეთ ბავშვს, რომ შეძლოს ბავშვებთან ურთიერთობა და ბაღში სიარული. ყავს ესეთი ბავშვები. ხო, შეიძლება დავამატებ ამ კვალიფიკაციასთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ 2018 წლის დასაწყისში ჩვენ შევიმუშავეთ დირექტორის და სხვა პერსონალის კვალიფიკაციის სტანდარტი პედაგოგის სტანდარტთან მიმართებაში. ანუ პედაგოგის სტანდარტი დაამტკიცა განათლების სამინისტრომ, რომელიც ითვალისწინებს სუმცირე ბაკალავრის აკადემიურ ხარისხს და მის შესაბამისად დავამტკიცეთ სხვა დანარჩენი სტანდარტი. აქვე მინდა ვთქვა, რომ საბავშვო ბაღებში, აქვე მინდა ვთქვა, რომ უკვე აღმზრდელ პედაგოგები, რომლებიც აი უმაღლეს განათლებას ითხოვს უკვე სტანდარტი, აღმზრდელ პედაგოგებს მიენიჭებათ უკვე ეს კვალიფიკაცია ამ სახელით. ხოლო აღმზრდელები, ანუ ძიძები იქნებიან აღმზრდელები. აი აღმზრდელ პედაგოგები ძალიან მალე გათანაბრდებიან და ამაზე უკვე პროექტია და მუშაობა მიდის სკოლის პედაგოგებთან. ანუ მათი სტატუსი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკვე მაშია ხელფასთან. ძალიან ბევრი ასრთა სხვადასხვაობა გამოიწვია და მე მინდა რომ ჩემ მოსახლეობას განვმარტო, იმიტომ რომ ადამიანების
გარკვეულ კატეგორიას გონიათ, რომ ჩვენ დაუშვათ დაკნინებას ვაკეთებთ პროფესიული სასწავლებლების და კოლეჯების. არამც და არამც. მე მინდა ყველას აუხსნა, ისევე როგორც ექთანი, რაც არ უნდა ძლიერი იყოს და მე ვარ შემსრე, აი უძლიერესი ბებია ქალების, ექთნების, რომლებიც ბევრად ზოგჯერ ექიმებსაც ჯობიან თავისი გამოცდილებით, მათ არ შეუძლიათ ექიმად მუშაობა, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა ექიმს უფრო მეტი აქვს. ასევე არ შეუძლია ფარმაციის თანაშემწეს ფარმაცევტად მუშაობა. ასევე არ შეუძლია ექთნის თანაშემწეს ექთნად მუშაობა. ასევეა, რომ პროფესიული სასწავლებლის დამთავრებულ აღმზრდელს არ შეუძლია აღმზრდელ პედაგოგად მუშაობა, თუმცა აღმზრდელად მას აბსოლუტურად უფლება აქვს, რომ იმუშაოს და ჩვეულებრივად ძიძა ეხლა ხქვია, მაგრამ ძიძის სტატუსი როგორც ასეთი იზრდება, ანუ მისი ფუნქციებიც იზრდება, მისი ხელფასიც იზრდება. ეხლა როგორი სიტუაცია? იმის გამო, რომ არსებულ პირობებში და არსებულ მოცემულობაში ჩვენ უკვე გვყავდა ასეთი კატეგორიის ადამიანები, თუ დირექტორები, თუ დაუშვათ პედაგოგები, ჩვენ სტანდარტებში გარდამავალი დებულება მივიღეთ. ანუ ამ ადამიანებს 2024 წლამდე აქვთ გადამზადების საშუალება, რომ მიიღონ უმაღლესი განათლება, თუ დაუშვათ ეს შეეძლებათ, თუ არა და ნუ დარჩებიან აღმზრდელის პოზიციაზე. უბრალოდ ეს სტანდარტი ხორციელდება უკვე ახალ თანამშრომლებზე, რომლებიც ამჟამად უნდა მივიღოთ, თუნდაც იმ ახალ ბაღებში, რომლებიც ეხლა გაიხსნა, ვერანაირად ჩვენ ვერ მივიღებდით და ვერ დავარღვევდით ამ სტანდარტებს. ამიტომ მოცემულობა იყო ისეთი, რომ ყველა აღმზრდელის პოზიციაზე უნდა იყოს უმაღლესი განათლებით. მე ძალიან დიდ პატივს ვუცებ პროფესიულ განათლებას, მაგრამ დღევანდელი მოცემულობით სტანდარტები აი ამას მოითხოვს. ერთადერთი აქვე მინდა დავამატო, ჩვენ სტანდარტებით დამლაგებლის დარაჯის მრეცხავის პოზიციაზე მივიღეთ ისეთი სტანდარტი, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო საშუალო განათლების, სრული საშუალო განათლებით. თუმცა ფაქტიურად ამითი პრობლემები შეექმნათ 9 კლას დამთავრებულებს და ამიტომ ეს არ არის ის პოზიციები, სადაც მაინდამაინც პრობლემა იქნებოდა 9 კლას დამთავრებულები. ამიტომ ცვლილებებს ამაში აუცილებლად გავაკეთებთ და 2019 წლისთვის საკრებულოზე გავიტანთ და იმედია დაგვიმტკიცებენ, რომ აი ამაში ცვლილებებს აუცილებლად გავაკეთებთ და დანარჩენი იქნება აი ამ მოცემულობით რაც. მადლობა. ქალბატონ ლიანა, ჩვენ სასწავლო პროცესებს საუბრობთ და ასე ხო საბავშვო ბავშვებს მნიშვნელოვანია ხელოვნების დარგების განვითარება, ცეკვა, მუსიკა. აი ამ მხრივ როგორია პატარა ბავშვებთან მუშაობა, როგორ ხდება და თვითონ თქვენი სააგენტო педагогებს თუ აფინანსებს ამ მიმართულებით? თუ ცალკე ზოგადად ჩვენ პერსონალში ყავს მუსიკის შტატში, ჩვეულებრივად არის მუსიკის მასწავლებლები, შტატში არის მუსიკის მასწავლებლები, ყველა აბსოლუტურად ყველა ბაღში ყავს მუსიკის მასწავლებელი, რომლებიც ჯგუფებში თუ ყველა ჯგუფში შედის და ყველა ბაღში ბაღს ყავს მასწავლებელი, ჯგუფებს ნამდვილად ესე პატარებთან მაგალითად მასწავლებელი ყველა ჯგუფში შედის და მუშაობს. რა თქმა უნდა, პატარებთან მაგალითად 2-3 წლიანებში მხოლოდ დღეში 20-15-20 წუთი შეიძლება, თუ არა იღლებიან ბავშვები და მეტი არ შეიძლება. ყველა ბაღში მუშაობს მუსიკის მასწავლებელი, რომელიც ვალდებულია ბავშვებში განავითაროს რიტმის გრძნობა, მუსიკალური სმენა, ასევე რაღაცა ცეკვის ილეთები შეიტანოს, რომ ბავშვებს ესეთი ზამნიშნულოვანია ბავშვის მომავალ განვითარებისთვის. დიახ. ამხრივაც ესე იგი. ქალბატონ ლიანა, ასევე მინდა გკითხოთ ფსიქოლოგიას. და ჩვენ ახლა გახსოვს ცნობილი რამოდენიმე თვის უკან იყო ბევრი ფსიქოლოგი გათავისუფლდა ბაღებიდან, ამ მხრივ აი ფსიქოლოგიური მიდგომებთან მიმართებაში რა სიტუაცია და რამდენიმეობა საბავშვო ბაღებში? დიახ. ჩვენ რეორგანიზაციის ფარგლებში გავაკეთეთ ის, რომ ფსიქოლოგები გათავისუფლდნენ საბავშვო ბაღებიდან, თუნდაც იმიტომ, რომ ჯერ ერთი, რომ ყველა ბაღში არ ყავდა ფსიქოლოგი და რამდენ ბაღშიც იყო,
სამწუხაროდ ეს ფსიქოლოგები განათლებით ფსიქოლოგები არ იყვნენ. ანუ განათლებით ფსიქოლოგი სტანდარტი ითხოვს უმაღლეს კვალიფიკაციას ფსიქოლოგიაში. რომელიც არ არის დამტკიცებული. არა, დამტკიცებულია. ეგ დამტკიცებულია ზუსტად. ფსიქოლოგიდან მიმართებაში თუ პროფესია ფსიქოლოგი აკადემიას და მითუმეტეს დამთავრებული აქვს, ის ძალიან მაღალ ანაზღაურებად სამუშაოზე მუშაობს, მაგრამ ამ ხრი მე მგონი გაგიჭირდებოდათ რომ გენახათ ფსიქოლოგი. არა მარტო ამ ხრი ზოგადად საერთოდ ნაკლებად არიან ფსიქოლოგები და ჩვენ ბაღებში ვინც მუშაობდნენ, წარმოიდგინეთ 41 ბაღში ყავდა ფსიქოლოგი და მათგან 4 შევარჩიეთ, რომელსაც განათლება ჰქონდა და შესაძლებლობა იმისი, რომ ემუშავა ნამდვილად ფსიქოლოგად. ეს ფსიქოლოგები ჩვენ ბაღში კი გავათავისუფლეთ, მაგრამ ჩვენთან წამოვიყვანეთ, მოუმატეთ ხელფასი მათ, ჩვენთან მუშაობენ და სააგენტოდან ახერხებენ იმას, რომ თითოეულ ბაღში მივიდნენ იქ, სადაც მეტი პრობლემაა და საჭიროა ფსიქოლოგის ჩართვა, იქ მეტად მუშაობენ, უფრო ხშირი მისვლა აქვთ იმათთან და გორიდან მანქანები ემსახურება, თუ რომ ვთქვი, დიახ, მონიტორინგის ჯგუფი რომ დგება, მათ მიხვებიან როგორც ფსიქოლოგი, ასევე მეთოდისტი, რომ თვითონ ბაღში იმუშაო. მეკითხათ მენთვის აღხრივაც რა მდგომარეობა, ასევე ისინიც გათავისუფლდნენ როგორც აი სამწუხაროდ ასეთი პრობლემა ჰქონდა, წარმოიდგინეთ 62 ბაღი გვაქვს ახლა და 6 მეთოდისტი მუშაობდა მხოლოდ 6 ბაღში. დანარჩენ ბაღებში არსად მეთოდისტი არ იყო. ჩვენ იმის საშუალება არ ჰქონდა, რომ მეთოდისტი ყველა ბაღში ყოლოდა. ამ ეტაპზე არც ადამიანური რესურსი არ არის. ამ ეტაპზე მეტი საშუალება არ ჰქონდა, ამიტომ იმ მეთოდისტებს, ვინც ბაღებში იყვნენ, რადგან ყველა ეს ბაღები არიან გაერთიანებული სააგენტოში, ჩვენ ვერ დაუშვებდით იმას, რომ ერთ ბაღს ფსიქოლოგი ყოლოდა, მეთოდისტი ყოლოდა, მუსიკის მასწავლებელია თუ ცეკვის მასწავლებელი, ინგლისურის მასწავლებელი და სხვა ბაღებს არც ერთი ამათთაგანი. ეს არ დაუშვით ჩვენ და გავაკეთეთ ის, რომ ის მეთოდისტები, რომლებიც მუშაობდნენ, შევთავაზეთ მათაც როგორც ფსიქოლოგებს, ჩვენთან გადმოსულიყვნენ, ემუშავათ და ჩვენგან იმუშაონ თვითოულ საბავშვო ბაღში. არიან ესე ჩვენ მეთოდისტები, განაწილებული აქვთ ბაღები და რომლებზეც პასუხისმგებლები არიან მათ გეგმებზე, მათ მუშაობაზე. ამჟამად ჩვენ ყავს 9 მეთოდისტი. ანუ მანამდე იყო 6 სულ. არა, ჩვენ ყავდა 5 მეთოდისტი ყავდა და 3 მეთოდისტია, რომლებმაც დაგვთანხმდნენ და ჩვენთან გადმოვიდნენ. ისე რომ და მათ შეიძლება იმის განათლება და კვალიფიკაცია გააჩნდა. დიახ, დიახ. ძალიან კარგი. კაბადონიკა, სააგენტო შეიქმნა. სკოლამდელი აღზრდის სააგენტო, ამით გაერთიანდა ყველა IP-ი, რომელიც ცალ-ცალკე IP-ები იყო, ყველა საბავშვო ბაღი, მათ ცალკე დაფინანსება ჰქონდათ, ცალკე თავისი ავტონომიური რაღაც პრინციპებიც ჰქონდათ. და ამ სააგენტოს შექმნამ საერთო ჯამში გაუმჯობესა ბაღებში მდგომარეობა, თუ აი ამ ხრ ბევრი სხვათა შორის აი მე მსმენია ბაღის გამგისგანაც, რომ ცალკე IP-ი რო იყო საბავშვო ბაღი, მაშინ უფრო კარგი სიტუაცია იყო საბავშვო ბაღში. აი რა სიტყვა თქვენ, თქვენი შეფასება მაინც სამათა და ბაღში. როგორი სიტუაცია იცით? დაახლოებით უკვე 2 წელია, რაც ეს სააგენტოა შექმნილი. სააგენტოს შექმნა ეს ერთი მარტო გორში არ შექმნილა, ეს საქართველოს მასშტაბით შეიქმნა სააგენტოები. რა ეს მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილება იყო, რაც მის თვითმმართველობიდან გამომდინარეობს? არა. შეიძლება არ შექმნილიყო. არა. არა, ამ ცენტრალურმა ხელისუფლებამ მიგვითხრა და ჩვენ რომ სააგენტო შექმნა. თელ საქართველოში, თელ საქართველოში შექმნა სააგენტოები, თვითონ გადაწყვიტეს. ეხლა ეგ უკვე აღარ ვიცი როგორ მოხდა, იმიტომ რომ მე მაგ პერიოდში არ ვიყავ. ყოველ შემთხვევაში მე მოცემული, არსებული უკვე შექმნილი სააგენტო დამხვდა. ყოველ შემთხვევაში ამ ერთი წლის განმავლობაში, რაც დაუშვა თუ მუშაობთ მე და ქალბატონი ლია, რა თქმა უნდა, ბევრი კარგიც აქვს ამ სააგენტოს შექმნას და თავისი ხარვეზებიც აქვს. კარგი ის არის, რომ ის რომ ქალაქი და რაიონი გაერთიანდა, ერთ მოცემულობაში იკრიბება ეს ბაღები, ანუ მართვადობა ბევრად ადვილია, ჯერ ეს ერთი გამონთავისუფლდნენ ბაღები კვების პრობლემისგან, ინვენტარის შეძენის პრობლემისგან, ანუ მსხვილი შესყიდვები რაც არის, აი ის ყველაფერი გამოუნთავისუფლდათ. მე ასე თუ ისე მეტად ცენტრალურად და ეს ის როგორი მომენტია,
იმიტომ რომ ჩვენ ერთი მთლიანი მუნიციპალიტეტი ვართ, ჩვენ როგორც ხელისუფლება ვთვლით რომ ჩვენ მუნიციპალიტეტში ცხოვრები ყველა ბავშვი უნდა იღებდეს თანაბარი პირობებით სერვისს. ყველანაირ, ხო, იქ არ უნდა იყოს გამორჩევა დაუშვათ მისი ქალაქში თუ სოფლად ცხოვრების ან სოციალური მდგომარეობის ან რა ვიცი ყველანაირი მდგომარეობის, ხო, ამიტომ ჩვენთვის ამ ბავშვებისთვის პირობები უნდა იყოს თანაბარი. თანაბარი პირობები ვერ იქნება თუ არ იქნება ეს ბაღები ერთ გაერთიანებაში. თუმცა მინდა გითხრათ რომ ჩვენ ვფიქრობთ იმას რომ რაღაცა კომპონენტში ბაღები იყვნენ დამოუკიდებლები, იმიტომ რომ არის პატარა წრულწრული პრობლემები ბაღებში, რომელიც ბევრად უფრო სწრაფად გვარდება მათ მიერ, ანუ პატარა ფინანსური დამოუკიდებლობა მათთვის აუცილებელია. იმიტომ რომ საკმაოდ გრძელი გზის გავლა სჭირდებათ, როცა ელემენტარული. თუმცა ამათ შეუძლიათ გარკვეული მოთხოვნა გააკეთონ წლის განმავლობაში, მოიმარა გონდა, არა მაინც და მაინც ნატურა რო გადაეწყვეთ, მაშინ მოსთხოვონ სააგენტოს, ხო, თავისუფლად შეუძლიათ რაღაცა გარკვეული მარაგი ჰქონდეთ და იმის მიხედვით, ანუ კარგად დაალაგონ, უბრალოდ ეს იყო ახალი, მაინც ხო იცით, ყველაფერი ახალი ცოტა რთულად მისაღებია, ყველაფერი ხა წლების განმავლობაში რო ერთი ხაზზე მიდიოდნენ და უცებ ამის შეცვლა, რა თქმა უნდა, მიუღებელია, ეხლა აბსოლუტურად ბაღის გამგები იყვნენ დამოუკიდებლები, ხო, და უცებ ესენი მოექცნენ მართველობის ქვეშ, რა თქმა უნდა, არ არის ეს ადვილი, თუმცა უკვე ურთიერთობები საკმაოდ კარგად დალაგდა, ბაღებიც ძალიან კარგად ჩამოყალიბდნენ ამ ყველაფერში, მინდა გითხრათ ბაღებისთვის, მე მგონი შვებაც არის ამ რთულ პროცესებში მონაწილეობის მიღება, თუნდაც ჩარიცხვების შემთხვევაში, რომელიც ურთულესია ყოველ წელს და ძალიან დიდ პრობლემებთან არის და რატომღაც აი ეს გამზადებული ჩარიცხული ბავშვები ბევრად უფრო მათთვის კომფორტი აღმოჩნდა, ვიდრე თვითონ მიიღო თამაში მონაწილეობა. მიღების წესი უშუალოდ. ამას დაკავშირებით მინდოდა მეთქვა, რომ აი ბევრი სააგენტო წუხს იმაზე ამ ქალაქში, რომ რაიონიდან ჩამოსული ბავშვები სწავლობენ ქალაქის სამუშაო ბაღებში და გადიან თავის საკუთარ ბაღში. ეს არეგულირებულია. აი ეს იყო, ეს აქამდე იყო ასე, რომ რაიონებში სხვათაშორის იქ სადაც არაჩვეულებრივი ბაღები გვაქვს, მაინდა მაინც მშობლები, ნუ თუ ქალაქში რო ისწავლობენ, ქალაქში დადიოდნენ, იმიტომ რომ აი ზუსტად ეგ გვინდა ჩვენ, რომ პირობები გავათანაბროთ ქალაქის და რაიონის, რომ ბავშვებს ქონდეთ ერთნაირი საშუალება განათლების მიღების. წელს სწორედ მაგიტომ შევცვალეთ მიღების წესი. ანუ წელს პრიორიტეტი იყო სოციალურად დაუცველი, მრავალშვილიანი, ომში დაღუპული, მართლმშობელი, ტერიტორიული, ხო, დედამამიშვილი თუ დადიოდა იმ ბაღში, დედამამიშვილი და მეტ ნაკლებად ამან მის საშუალება რომ დაუშვათ სოფლებში უკვე აღარ არის პრობლემა ის, რომ ანუ ჯერჯერობით ცარიელი იყო ფაქტიურად, იყო სოფლები, სადაც ცარიელი იყო შეზღუდა იმისა, რომ ტერიტორიული პრინციპის მიხედვით მიიყვანოს მშობელმა საბავშვო ბაღში თავისი ბავშვი. ეხლა არის შემთხვევები, როცა ტერიტორიული პრინციპით ზუსტად არ იყო პირველ ადგილზე ეს ტერიტორიული პრინციპი და ესეთი ბავშვები დარჩნენ. ესეთი შემთხვევებიც იყო, თუმცა ეს იყო ერთეული შემთხვევები. ყოველ შემთხვევაში მასიურად რომ დაუშვათ რომელიმე ბაღში, რომელიც საკმაოდ პრესტიჟულად ითვლება და გარკვეული კატეგორიის ბავშვებს აქ ვერ შეეძლოთ, ოცნებაც ვერ წარმოედგინათ, რომ ხვეტრილიყვნენ, ყოველ შემთხვევაში ესეთი სიტუაცია აღარ არის. ანუ ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდა ბაღი. ნებისმიერი ბაღი. ძალიან კარგი, ეს კარგი პრინციპია, რომ და ის კრიტერიუმები, რომელიც შემოთავაზეთ, ის რომ არის ძალიან მოთხოვნადი ბაღები, ანუ მოთხოვნა გამოიხატება იმ პედაგოგის, იმ ხელმძღვანელის გამო, რა თქმა უნდა, ამას ძალიან მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ამიტომ არის რომ ყველამ უნდა ეცადოს, თავის თავზე უნდა იმუშაოს. დღეს უკვე მეტნაკლებად თანაბარი პირობები გვაქვს,
باغებში ხო ამიტომ პედაგოგებმა უნდა ეცადონ და დირექტორებმა რომ იყვნენ კონკურენტ უნარიანები რომ მათ ბაღშივე იგივე მოთხოვნა იყოს როგორც დაუშვათ სხვა რამდენიმე ბაღში მე გეთანხმებით ნამდვილად იმიტომ რომ აი რაიონებში სოფლებში უნდა გამეთარდეს საბავშვო ბაღები რომ ელემენტარულად ხო გორისში ის מחლობლად რაც სოფლებია ძირითადად ნაწილი ბაღშებისა ქალაქში დადეს და თვითონ თავის სოფელშიც უნდა იყოს მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, მათ შორის პედაგოგები უნდა იყვნენ გადამზადებული, რომ შეიძლება არ გაუჩნდეს სოფელში. ბაღში ატაროს თავისი ბაღი. ეს გაკეთება აუცილებლად ნელ-ნელა ყველაფერი. ძალიან კარგი, ჩვენი გადაცემის დროც იწურება უკვე ეს მალე გავიდეს დრო, ასეთ საინტერესო საუბარში. ანუ ჩვენ აი რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა, რაც ყველაზე კარგი და მისასალმებელია პედაგოგების ხელფასები იზრდება მომავალი წლიდან, ასევე შენდება ახალი საბავშვო ბაღები, ეს არის მეჯურისხევში, მეღორიკში. და ქვახრელში და ამასთან ერთად კვების საკითხების მოწესრიგება და რიგი კარგი ცვლილებები და განვითარება გვაქვს საბავშვო ბაღებში. მე წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, ჩვენის გადაგრჩენით და ამშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, პატრიოტული ტელემაყურებლებო, ეთერში იყო გადაცემა თავისუფალი სივრცე, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ აი გორის მუნიციპალიტეტის კოლამდელი აღზრდის სააგენტოს ხელმძღვანელი ქალბატონი ლიანა კოვზიაშვილი და გორის მერის მოადგილე ქალბატონი ეკატერინე სუხიშვილი. დიდი მადლობა მოულ შეხვედრამდე.